ვართ ყველგანიც სადაც საქართველო ყველგანიც სადაც ინტერნეტია ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგი სტომარი მომღერალი კომპოზიტორი ანუ უამრავი სიმღერის ავტორი დავით კალანდაძე რომელიც გვესტომრა მოსკოვიდან ხო პირდაპირ სპეციალურად ჩვენთვის შეიძლება ესე ითქვას მოგესალმებით საღამოში როგორ ხართ გამარჯობ შვენიო რა საქართველოს როგორ ვიქნები ამ ჰაერ კარგად ხო რამდენი ხანი არ ყოფილხართ ეხა კოვიდიდან გამომდინარე ალბათ დიდი ხანი ხო უკვე თითქმის 2 წელია ორი წელია მოგვენატრა საქართველო ველოდებოდი ეხა უკვე აქა ვარ წასვლა აღარ მინდა და რამდენი ხანი იქნება დავით კალანდაძე საქართველოში ერთი თვია უკვე აქა ვარ და დავრჩები ალბათ თქვენზე დამოკიდებული ხო ხალხზე მეზობლებზე ნათესავებზე როგორ დაგხვდა ახლა ხალხი გვითხარი ჯერ ნათესავები ყოველ დღე მოდიან ჯერ არ იცლება ნათესავები და მე მგონი დავრჩები кайფი და ნუ ახლა დისტანციით დისტანციურად სამწუხაროდ რეგულაციების დაცვით ესე იგი ვახტანგურებს ვეღარ ვსვავთ გასაგებია მე მინდა ახლა ვისაუბროთ რუსეთზე იქ საკუთ წარმატებული ბრძანდებით. მადლობა. და მოდით აი იქაურ სიტუაციაზე, რომ გვიამბოთ და თქვენს იქაურ წარმატებებზე, ასე ვთქვა და შემდეგ უკვე გადმოვინაცვლოთ აქ იმ სიმღერებზე, იმ რეპერტუარზე, რომელიც ჩვენს ტალღაზე ჟღერს ექსკლუზივის სახით და ის სიმღერები, რომელიც თავისთავად უყვარს ჩვენს მსმენელს და საქართველოს. დიდი მადლობა. რუსეთის შოუ ბიზნესშიც ახლა არ არის ძალიან კარგად საქმე, სიმართლე როგითხრათ, ბევრი უკმაყოფილოა. მე უფრო ახლა ავტორი გახლავართ. ჩემას აქვს ეს უფრო ავტორშემსრულებელი, არა? ავტორშემსრულებელი და თითქმის ყველა ვარსკვლავისთვის დაწერილი მაქვს სიმღერა. აი მოდი ჩამოვთვალოთ აქვე, რომ აი ქართველებმაც, ქართველმა მსმენელმა უკეთ გაიცნოს, ანუ აი ის მომღერლები, რომლებიც თქვენ სიმღერებს ასრულებენ რუსეთში. ძალიან ბევრია, მე ბოლო შემილია, ბოლო ჩემი ნამუშევარი არის ალბომი დაუწერე ნიკოლაი ბასკოვს. 11 სიმღერა. ანუ 11-ვე სიმღერა, რომელიც ალბომში არის შესული, თქვენ გეკუთვნით. ეხლა დავამთავრეთ ალბომი, ეხლა ხან და მე მგონი 2022 წელში აპირებს უკვე გამოშვებას. ან შეიძლება სათითაოდ გამოუშვას, ეს უკვე აღარ ვიცი, მაგრამ მე ერთადერთი ავტორი ვარ ისტორიაში ნიკოლაი ბასკოვის, რომლისგან მან შეიძინა 11 სიმღერა. ბრავო, ბრავო, აპლოდისმენტები. ისე მაინტერესებს დავით, რამდენი ხანი არა რუსეთში ხართ? როდის წახვედი? ძალიან დიდი ხანია. მე სტუდენტი დავამთავრე თორე უნივერსიტეტი, მე არქეოლოგი ვარ, ისტორიულ ფაკულტეტზე ვწარობდი. ვაკეში პირველ корпуში გუშინ გავიარე, რამის ცრემლი მომადგა თვალზე. მონატრება მოგონებები ხო? საერთოდ არ წავიდოდი არასოდეს საქართველოსთან, არ წავიდოდი, რო არ ყოფილიყო ეს ომი და უბედურება და უშუქობა და უბრალოდ წავედი ელემენტარულად ოჯახი მერჩინა, თორე საქართველოს ვერაზროს ვერ მივატოვებდი. და რა გზა გაიარეთ აი რუსეთში, ასე ვთქვათ, სანამ თქვათ აი ამ ეტაპამდე მოხვიდოდით? ის რომ დღეს წარმატებულია დავით კალანდაძე და ბასკოვის ნაირებისთვის თუნდაც ალბომს წერს. ყველანაირი გზა გავიარე ემიგრანტისთვის, ყველა საშინელი გზას გამევლია, პადიზდებშიც მეძინა კიდევაც. აი რა არ გამივლია, სად არ მიმუშავია, ყველაფერი გავაკეთე რომ მივსულიყავი აი დღევანდელ დღემდე. ზოგადად ამბობენ რომ რუსეთში საკმაოდ რთულია, ხო? რომ წარმატებას მიაღწიო და ის რომ შეგამჩნიონ, ის რომ დაგაფასონ. ძალიან რთულია. დიდი ბაზარია თავის თავად. ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ 90-იანებში წავედი, იქაც ერეულობა იყო, თვითონ ხალხს იქაც უჭირდა, ყველგან უჭირდა. და უბრალოდ კონკურენცია ძალიან დიდი. წარმოიდგინეთ, თელი საბჭოთა კავშირიდან ყველა ტალანტი რომ მოსკოვში ჩადის. აი წარმოიდგინეთ რამდენი ხალხი თან როგორი ტალანტები რო უყურებდი, არასოდეს არ მეგონა რომ ნიკოლაი ბასკოვსკი არა ვაფშე ვერც მიუახლოვდებოდი ვერავის. უბრალოდ ჩოლებრივი სკრომნი ბავშვი ვიყავი, ესე ვთქვა, 20 წლის. თუმცა თქვენ მაინც შეძლეთ ეს ყველაფერი. ხო, და შევძელი და ვამაყობ, იმიტომ რომ არანაირი კრიმინალური და არანაირი ყველანაირი გზის, შავი გზის გარეშე პატიოსნად მივახცე. თუმცა დავით, ალბათ იქნებოდა ისეთი ადამიანი შოუ ბიზნესიდან, ვინც რაღაცა სტიმული მოგცათ გვერდში დაგიდგა, თუ არისო მსგავსი არა და მარტო შეძლეთ ეს ყველაფერი. შოუ ბიზნესი არის როგორც რა ვიცი, პატარა მაფიას დავარქმევთ, ალბათ ყველა მარტო თავის თავზე ფიქრობს. ყველა თუმცა
Albert Sano Sakatos, that the Tramasia. I'm not even with her Gavis and I see Paul's historia that I'm the Inslisham the Shake. Nice, Simrena Missa Patis at Simon. Homoklet Gavis and Petro, Irosetti Adamiani, Leila, Zalian Lamazigogo, Ulamazigogo, Zalian Mikwarda, Magra Magis Shoblips, Arabs or Dimitro, Arabio Jacqueline. Well, and Red Hells Gush Lidden, still of the Masha Hotel, Han Padi, Stanwell, the Body, Hans Kola, Stanwell. Садар велу де буди, кеда го месис бревуде, да во цене бобди, метки адре тугуиан, так хатав метки, мет сотас хатав ди, магра вирдав хате, магра симгира дау цене. Симгира дау цене. Да, цале бишем да гану и садамияни, абот гаи геб да исром, цармате були, адрес Давид Каланда це. Конда раме реакция ту, агар гобт контакти. И меди макс, и ми смери агар минахи, я мем гони ру Америка ши цау идин, то садава цас хори блот. Рамо дени мем, на СМС коментар само викитхав, Segi meze pirat vicio, textio, dat quenki tulop, to arase bobso. Heta vai rubri, gushemat kirubik seren, ano, halchma, shen mam spenio maitis, ano, es texti, zalian gargat, verianta. Zalian, siamo zalian, magram, chemat gilas roda, enontavi, meho chemtus, simgere, certia, asiura simgere, chemi, maketi, atasi simgere, warskoeb, suzer, armudgine, trogor, areuli, maktausis, texte, bifola. Da concert abzerachte, bachome, echla. Concert და ზეპირებული მაქვს ყველაფერი ეს ხო ახალი სიმღერა. ხო, გასაგებია. ესე იგი ძალიან გვიყვარხა რომ დათო გვიყვარს შენი სიმღერებიო. აი, მე დიდი მადლობა გენაცვალეთ. Კარგი და კონცერტებს რა შეხება, ნუ მესმის ეს კოვიდის რეგულაციები, თავისთავად რუსეთში მსგავსი სიტუაცია არის, მაგრამ არის რაიმე თქვა იგივე როცა ჩახვალ დაგეგმილი უკვე შემოდგომაზე. Ვერ ვრისკავა, დაჟე უახლოვესი მეგობარის, ჩემი საყვარელი მეგობარის დათო ხუჯაძის ქორწილში ვერ წავედი რა. ანუ გეშინია მაინც კოვიდის. არ შეხვედრია ხო? მე უფრო ჩემთვის არ მეშინე, მამა ჩემზე უფრო მეშინე არ მივიტანო, რა მე 90 წლის კაცია სხვათა შორის. ჯანმრთელობას ვუსურებ მამას. მოკითხო მამიკოს, მეცნიერებათა აკადემიის რექტორი, პროფესორი, ისტორიკოსი. მოვიკითხოთ. კარლო კალანდაძე, მოკითხო მამამ. არ მოგიტან სახში კორონას ნუ გეშინი. კარგი და სტუდიას რაც შეეხება, ანუ სტუდიაში აგრძელებ მოღვაწეობას, მუშაობას და იწერება ახალი სიმღერები, ხო? ონლაინ, ყველაფერი ონლაინზე გადადის ახლა, დაჟე დღეს რა კარგია რომ მოხვედი. ხო, იმიტომ რომ არ შეგეშინდა ჩვენი რეგულაცია. მე ჯერ შევამოწმე ახლა, ვინ რა გაიარა თქვენგან რამდენი აცრები ვინავად გახდა. ყველა აცრილები ვარ დაბადებიდან. თქვენი ბიოგრაფია ყველაფერი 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 ზეპირად იცი ხო? შეხოთ არ შემიძლია რომ ეთერში არ აღვნიშნო რომ ჩვენი მსმენელი საყურადღებოთ ვისაც უყვარს არ დაიდარდო მოგიხსენებათ ჩემი სიმღერა ჩემი და ვახტან კალანდაძის სიმღერა მერე რომელიც აქტიურად ჟღერს ძალიან მოთხოვნადია გუშინ სატელევიზიო პრემიერა შედგამ სიმღერაზე და ძალიან დიდი წვრილი მიუძღვის ამ ყველაფერში დავით კალანდაძეს სწორედ ამ ადამიანმა დაგვაკავშირა ვახოს თუ ვახტან კალანდაძეს უფრო ვახტან კალანდაძე ვახტან კალანდაძე მოვიკითხოთ ჩვენი ეთერის მეშობი და იმედი მაქვს ნუ დუეტი შედგა მაგრამ ვახოთ უახლოეს პერიოდში ესტუმრება საქართველოს და გვესტუმრება ასე რომ დიდი მადლობა დავით ეგეც ხო ონლაინ დავაკეთე აი ამ პროექტისთვის ხო ეს სიმღერა მე ზოგადად ვამბობ ხოლმე რომ არის მეთქი ონლაინ სიმღერა ახალი სიმღერები იწერება ახლა რა სიახლეებზე შეგვიძლია კიდევ გავამახვილოთ ყურადღება რომ აი დავაანონსოთ ექსკლუზიურად ჩვენს ეთერში აი ძალიან ძალიან მაგარ სიმღერებს ვაკეთებთ ახლა იმინა ქართულად ქართულად მინდა და მაგრამ რა შეიძლება აი ვერ გამოვიცანი ქართული სული აი როგორ გითხრათ ძალიან იცვლებათ ყოველ წელიწად შენ გონია რომ აი სიმღერა ახლა გახიწდება
ყველას მოეწონება და ექს სიმღერა არ ხიტდება. ხიტდება ის, რომელიც ჩვენ საერთოდ არ მოგწონს. რომელზე სტავკებს არაკეთებს საერთოდ. არანაირად. აი ვეღარ გავი. სტავკები. მაგრამ ამიტომ ჩემთვის აი გულით წერ, რაც მე მომწონს და მე მიყვარს და იმედი მაქვს, რომ ჩემნაირი გაგების ხალხი მოусმენს ჩემ სიმღერებს. და ძირითადად აი სად უფრო ხედავს ეს თავს? მოდი ასე ვთქვათ, აი სვენელზე რომ არ ვიფიქროთ, აი რა მოგწონს შენ პირადა და რა სიმღერები დიდი სიამოვნებით რომ არ გაითვალისწინო სვენელის და მაყურებლის აზრი? ჩემ თავს ხედავ გურიაში გუბაზოულის წინ, კარგი გურული ღვინო ადესით და მივალ გურიაში მღერი ვარ. ხო, კარგი, მეც მიყვარს გურია და ფანტასტიკური იუმორის გრძნობა აქვს ყველა გურულს და გურია მოვიკითხოთ მაშინ დიდი სიყვარულით. იყავი გურიაში. ახლა წავალ უკვე, ახლა ველოდები აი დღეზე როდის წავალ გურიაში, ჩემ საყვარელ გურიაში, ჩემი ბავშვები ექს მოკეთ გატარებული გურულებს დიდი მოკითხვა. ესე იგი, მე როგორც მივხვდი, ნუ ამ რეგულაციებიდან გამომდინარე თავსიკავ კონცერტების ხვევ, მაგრამ ფიქრობ რომ ეს ყველაფერი რომ გადაივლის საქართველოში, ვისაც უყვარს შენი სიმღერები და შენი შემოქმედება, ანუ ძალიან გაუხარდება შენი სტუმრობა და კონცერტი და გეგმა ხო ალბათ, როცა ჩაივლის ანუ ეს ყველაფერი. მეც უაღრესად მაინტერესებს რამდენი ხალხი მოვა ჩემ კონცერტზე. აი თუ ვინმე ახლა გვისმენს, ალბათ დაგვიწეროს SMS-ი, ვინ არის მზად მოვიდეს კონცერტზე. ისე მაინტერესებს რა არის ჩვენი მსმენელი და ჩემი მსმენელი, ვინც ახლა მის და გვიყურებს თან. დარწმუნებული ვარ, იტყვიან რომ ეხლავე ძალიან მალევე გაიმართოსო და მოვალთო და მოვიზო. აცრილები მოვლე. აცრილები. მე ძღვა აცრილი დაგვიქვი, ვითო მოყოთ. მეც აცრილი უნდა ვიყო? აცრილი ხარ. ისე როგორ შემოგიშვეს საქართველოში აცრილი თუ არ ხარ? არა, მე ტესტებს ვიკეთებ. ხო, PCR ტესტი, კი. გასაგებია. აპირებ ისე აცრას COVID პასპორტის აღებას. აუ რაძნელი კითხვა მითხარით ახლა. მე მგონი ამ კითხვას ვერ პასუხობს მილიონობით ადამიანი. ვერ გეტყვი. ანუ ზუსტად არ იცი არ ხარ ჩამოყალიბებული. არ ვარ ჩამოყალიბებული. ალბათ დრო უნდა გავიდეს პატარა და. აი გვაჩვენოთ ახლა. შეიძლება თქვენ მიკროფონს სპირტი მივასხა. კი, მაგრამ უკვე ცოტა დაგვიანებული. მადლობა რომ ზრუნავ ჩვენზე. იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენი ცრულდება ჩვენი გადაცემა. აი ეს დაუბირო. და ეხლა მოდი ახალ სიმღერებზე ვისაუბროთ, როცა შენ ვერ ხედავ, ისე ზღუნება. ისე ლეილასო არ გითხრა ახლა. იეჭვიანებს, იმიტომ რომ ქალბატონები გწერენ. ხო და ეს ჩემი ფანტაზია ეს სიმღერა. და მინდა ვისარგებლო მომენტით. ამ სიმღერას პატარა თავისი ისტორია აქვს. იმედი მაქვს, რომ ახლა ეს გოგონა ჩვენ გვისმენს. ეს არის ქართული მომღერალი ულამაზესი ბავში, ულამაზესი, თუ შეიძლება გვარს არ ვიტყვი და სახელს. კარგი. ძალიან მაგარი მომღერალი, ცნობილი და ძალიან ვაფასებ. და ერთი პატარა კურიოზი მოგვივიდა. დაპარასტება გვიქანი. ესე იგი, მე ჩავიფიქრე ამ სიმღერის ჩაწერა, ამ კლიპის გადაღება, გადავიღე კიდევაც კლიპი, გამოგზავნე რეჟისორები საქართველოში, გადაიღეს ის ულამაზესი გოგო. ხა. ეს როგორ მაინტერესებს ვიზია საუბარი, მაგრამ ნუ გასაგებია რა არის. როდესაც ჩემო მეუღლემ ნახა ეს კადრები. ხო. რა მოხდა? ან მე და ან ეს გოგო. მართლა? ესე იგი ეჭვიანი მეუღლე ყავს. ესეთი არ, ესეთი არასდროს არ უეჭვიანი ესე არავის. ესე იგი ისეთი სკანდალები მქონდა წნევის აწერები და მთლიანობა და მეთქი ვсё კარგი და ამ გოგოს უღრმესი ბოდიში მოუხადე, ესე და ესე გამიგო. კარგი არ უშასო თავარი შენი ოჯახი, შენი არჩუნი. ესე იგი ამ დრომდე ამ ამ შენს მეუღლესთან პრობლემა არ ქონი. ანუ ამ გოგონაზე იეჭვიანა როგორც მე მივხვდი. ესეთი არა. ესეთი პრობლემა არ ქონი და მე მინდა კიდევ ერთხელ ბოდიში მოუხადო ამ გოგონას. იცის ვიზეც ვლაპარაკო, აი დიდი ძალიან დიდი ბოდიში და დიდი მადლობა. დიდი მადლობა რომ დათანხმდა ამ ჩემს წინადადებაზე. და მინე ბლაჩეს ჩემთვის უფრო დიდი პატივი იყო, დიდი პატივი იყო, თუმცა არ გამოვიდა ეს პროექტი როგორც ჩემ მეუღლესაც უღრმესი მოკითხვა და ძალიან მიყვარს და ანუ გაითვალისწინე ესე იგი მაინც მისი მოსაზრება და მის შეხედულება. გავითვალისწინე. სამწუხაროდ სასიხარულოდ არ ვიცი, მაგრამ ესე მოხდა. ნუ ალბათ როცა გიყვარს რაღაცები და დათმო ხო საყვარელი ადამიანის გამო და სწორედ ასე მოიქეცი შე როგორც მივხვდი. კი, ნამდვილად. გასაგებია. შენ მეუღლესთან ერთად ესტუმრე საქართველოს თუ? არა, ჯერჯერობით მეუღლის გარეშე. გასაგები. კარგი, როცა შენ ვერ ხედავ და ამ სიმღერას ასრულებ ამჯერად შენ. კი. ანუ იმ გოგონას უნდა შეესრულებინა ეს სიმღერა, ხო, როგორც მე მივხვდი. გავჩემდები. კარგი, რომ სტუდიაში ჩაიწერა
მე მოსკოვში ვიწერ ძირითადად ყველაფერს, ჩემი სტუდია მაქვს. დიდი მოკითხვა ჩემ ბიჭებს, კირილ კლეშ, тебе большой привет из Грузии. Знаешь, что грузины любят вас всех. Карги მოვიკითხოთ მოკლედ ყველა. ძალიან სტუმართ მოყარე ყველა, იციან ეს ყველა. Да ძალიან უყურყოთ ყველგანს. კი, ვიცი მე და მე ზოგადად ძალიან ვაფასებ რუსულ შოუ ბიზნეს. ძალიან მიყვარს. და შოუ ბიზნეს წარმომადგენლებს წარმატებებს უსურვებს და ძალიან მიხარია ის რომ აი მსგავს ესეთ მაგარ მომღერლებთან თანამშრომლობ და მათთვის ქმნი საინტერესო მუსიკალურ ნომრებს ჩვენ ახლა რამოდენიმე მომღერალი ვახსენეთ და იმედი მაქვს შემდეგი სტუმრობისას უკვე რაღაცა გარკვეული საღამოც გამართება სადაც შესრულდება მსმენელისთვის და მაყურებლისთვის თქვენთვის აყვარელი დაწერილი ანუ სიმღერები რომელიც მათ უყვართ მადლობა რომ გესტუმრეთ და თქვენი სიმღერი დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკომელი ქიშულთან ერთად ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდა დავით კალანდაძე როგორც იქნა შევხვდით ერთმანეთს არ დაიდარდოს სტუდიაში სიმღერა სახელწოდებით როცა შენ ვერ ხედავ ექსკლუზიურად ჩვენ სტალღაზე გაჟღერდება და დღევანდელი დღიდან უკვე შეგიძლიათ მოითხოვოთ ეს სიმღერა გააჩუქოთ აჩუქოთ თქვენთვის აყვარელ ადამიანებს მადლობა კიდევ ერთხელ რომ გესტუმრეთ და ბევრ წარმატებებს გისურვებ და საინტერესო დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო ყველა თითოეულ თქვენთაგანს ვინც ეხლა გვისმენს ყველას უღრმესი მადლობა და დიდი მოკითხვები